ახალშობილები და ჩვილები ხშირად ტირიან. ხან კოლიკა აწუხებთ, ხან შიმშილის გრძნობა, ხან სველი საფენი, ხანაც უბრალოდ დედასთან კონტაქტი სურთ. ამ ვიდეოში მე გასწავლით, როგორ შეიძლება დავამშვიდოთ პატარა ტირილის დროს. პირველ რიგში, თუ ის ძუძუზეა, აუცილებლად შესთავაზეთ ძუძუ, ეს ბავშვებს ძალიან ამშვიდებთ. კოლიკის დროს ჩაუტარეთ თბილი ხელით საათის ისრის მიმართულებით მუცლის წრიული მასაჟი. შეგეძლიათ ჩასვათ თბილ წყალში წელამდე, გაიყვანეთ გარეთ სუფთა ჰაერზე, ეს პატარებს ძალიან ამშვიდებს. და ბოლოს მე გასწავლით ერთ პატარა ხრიკს, რომელიც ძალიან სწრაფად ამშვიდებს პატარებს. ამისათვის დაიჭირეთ ბავშვი ვერტიკალურად, მოახრევინეთ ხელები გულმკერდზე ემბრიონულ პოზაში, კისერი დაუფიქსირეთ ისე, რომ თავი არ ჩამოუვარდეს, ხელი ამოუდეთ შორისის მიდამოში და აი ასეთ პოზიციაში დაარწიეთ. ეს ბავშვებს ძალიან სწრაფად ამშვიდებს ხოლმე. და კიდევ გახსოვდეთ მთავარი, ტირილი, ეს არის ბავშვის კომუნიკაცია და როცა ის ტირის, ის თქვენ გეძახით. ამიტომ ტირილის უპასუხოდ დატოვება არ შეიძლება.